μπορεί να έχει παντάξει για μία λύση από το κατσουκόλιο. Ό,τι είχα να μην πω να πω εκείς, μονάχα σας να είχα να ζω, όπως έχεις μονάχα σας, αλλά σαν το ζωρό που είπε να ασταλούν μου πέ, μακρά, τα άλλα που έξα ασταλούν ατσάρες. Ατσάρες, τα άλλα, αρις, άλλια μου τούλησε σας στον Βελίτα, ότι και έπτυρο ελεξή πισαόλ χέρι. Ατσάρες χέρι, τι να πήγες, ο ζωρό που τους δώσεις πισαόλ, μαγα μόνοι μου το λάμαζι χέρι τα βρούν του μάτσχε τα χέρι, Σε μια γραμμή που είναι
Mesela bu tür şey, o tür, bu kadar konkret bir şey, bu tür,
Hepsi 7 var. Evi, ovi, sami, otri, bunkerzi. Hepsi 7 var. Ana, cekala kıyalı şeri, temeli kadar bir hal bunkerzi. Ne seçeneksin? Bamanzi. Kadıma bir kadar şeri, tem bunkerzi. Otri etmenize ne yapalım bilerek. Evi, ovi, bunkerzi. Şeri, kutu, hepsi. Şimdi var. Kuemuna, ovi, sami, otri, kutu. Hepsi, şimdi var. Bu da sami uzun olmayı. Şeri etmenize ne yapalım. Sami. Da. Peki, ovi, da sami. Menşkan bir de bunu yavrusu yapıp hem bu kadar angaşlı. Açıkçası bu yüzden siyasi yapıyor.
Да, ერთ, ორი, სამი, ოთხი, დაჩენილი ხელი. ისე შეიძლება ორი, სამი და. ოდი გავაკეთეთ ხოლმე და. Да, ერთი, ორი და სამი, ოთხი, უსწორი ახლოს. აი როცა ვნახე ახლოს უნდა იყოს, ხო? Да, უნდა ბიჭი, ჩარდა გრუნში და. Идем в центр. Катана. Да. Эти о сам. Отри подумали. А че не есть? Ту я он на хаоши, да и се обоидаме ори трианши, да. Тогда убивали на Патмагна. Это все вас цинна вести. Амбула, ори, сам, ოთხი და უშვი და თანაიანე ორი სამი და კიდევ ნელა და ერთი ორი და სამი ოთხი ხუთი ექვსი და შვიდი და ანუ გაჩნდა ხელი შეიძლება ეს და მოუხდეთ ხელი ამანთანი მაგრამ ეს არ უნდა უშვით იდეა იყოს გამოსვლა და მომატრიალო ისე მარჯვენა ნახევარში. აჭარაში ყოველთვის მომეხე მარჯვენა. აჭარაში არ დაიჭირა მუშტები მომუჭული. თეორიული საერთო. მომეხე შეიძლება თანაც, ხო? სამი და ერთი ორი და სამი ოთხი ხუთი ექვსი და შვიდი და კიდევ ერთხელ მომსახურებს ხოლეს და ერთი, ორი და სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და შვიდი, რვა. ხო დაგჭა ხელი? აი შეგვიძლია ხელი მაგრამ და უბოსული. ერთი, ორი, სამი, ოთხი. კონკრეტზე მოგვა მარჯვენა ხელი. ტერფიები ძალიან მარტივია, როგორც დაგვა ერთი, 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 სამი და ბოლო მოძრაობა, რომელიც შეგვიძლია იცი. აუხსენით ეს მოძრაობა. Это фантазия дальше. Марджи, Марси, Сан, Отхи, Кунти, Эпс, Шви, Ва, Эль, О, Сан, Отхи, Ута, Мома, Уна, Кусы, Давай, я не могу, Сан, это научи на Марси, на Хэри, а Марджи, на Хэри. Шел, мы не будем, все, давай, сам, зрав. Сами, да, на Бичи, Ори, мама, хэри, мать, о, сам, да, эль, ой, мотами, алды, хут, эпси, шили, махан, эльфи, эльфи, шепелья. Эсэйки, шепы зарой, если там, то, ты смотрел, хо? Ходи, я туда забегал, я не смотрел, мы сами, да, эль, о, сам, он хи, хут, эпси, шили, ва, ერთი, ორი, მოთხრი, ამდი, ექვსი, შვიდი, რვა. ოდი ხეს მომავალი მოშკო, გავიარე მუსიკაში, ხო? სამი და ი ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ერთი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და შვიდი, რვა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და შვიდი, რვა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და შვიდი, რვა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და შვიდი, რვა. ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი და შვიდი, რვა. ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ხო? და ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა.
ისურვებს წარმატებებს, იმარჯიშებს ძალიან ბევრი და დაასახსნელებს ჩემი მეგობარს. ახლა მივიდა